PMG. Эдис мзрунвеллобит дабазебули бизнес идея да бევრი მშობლისთვის სასარგებლო შედეგი პროფესიით ბევრი მიმართულება სხვა შორის საინტერესო გარდასახვა დღევანდელ გადაცემაში სტარტაპის კარაველა დამფუძნებელი ბარბარე გალდავა ამბის თხრობით შემოგვიერთ და გავაგრძელებთ აუცილებლად ეთერში საუბარს ბარბარე ჩვენ იმდა საინტერესოდ საუბრობდით ეთერს გარეთ რომ ვერც მივხვდით როგორ შევედით ეთერში თუმცა ეს არის სწორედ პირდაპირი ეთერის ხიბლი დამეწმუნებით ალბათ აქვე და დამეთანხმებით დიდი მადლობა იმისთვის რომ მოიცალეთ ბარბარე იმდენად გადატვირთული საბუშაო გრაფიკი გაქვს Салке ოჯახში, салке საქმიანობაში, бизнес მიმართულებაში, იმდენად აქტიური ცხოვრების წესით გიცხოვრია აქამდე ესეც ვიცი სხვადასხვა მიმართულებით, რომ ეს თქვენთვის ნამდვილად ჩვეული ამბავია. Მაგრამ რაც შეეხება ახალ მიმართულებას, ახლაც აგრძელებთ ბავშვებთან თამაშების მოფიქრებას სახლის გარემოში, თუ მთელი თამაშის დრო წაიღო კარაველამ. Არა, არა, ბავშვებთან თამაშის გარეში არ შეიძლება. არ მოპატიებენ, კერვის დროსაც კი ზოგჯერ გზემას ხედან და რაღაც შეუძლებელია, იმიტომ რომ იმდენად ბევრი რომ მიაქვს ალბათ დღევანდელ თქვენ საქმიანობას რომ ბავშვებიც აუცილებლად უნდა იყვნენ ჩართულები. საქმე და თამაში მოკლედ. აი ამის შეთავსება ყველაზე რთული მე თუ მკითხავ, ამიტომ დავიწყე სწორედ ასე საუბარი დედის მზრუნველობით შექმნილი ბიზნესი. ბარბარე, ოდესმე გიფიქრიათ რომ ბიზნესმენი გახდებოდით? არის, ეს ეხაც ვერ ვაღიარებ საკუთარ თავს ბიზნესზე. მე გაღიარებ. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო სტარტაპია, ჩვენი მაყურებლისთვისაც იქნება საიმედოდ და მნიშვნელოვნად დამაფიქრებელი სწორედ, რომ აი ასე, უცბად დაბადებული იდეით შეიძლება წარმატებული საქმე შეიქმნას, რომელიც არ მხოლოდ საქართველოსია წარმატებული, არამედ საზღვრებს გარეთაც. ფიქრობთ, რომ უცბად დაბადებული იდეა სწორედ და სწრაფი მოქმედება შესაძლებელია სუპერ წარმატებული შედეგით დამთავრდეს. მე მამოტივირებელი ფრაზით მინდა შემოვიფარგლოთ ახლა ჩვენი მაყურებლისთვის. ფიქრობ, რომა აუცილებლად დაფასდება ის რაც რასაც მთელი გულით აკეთებ აუცილებლად უნდა დაგიფასდეს. ამას ფიქრობ და ვცდილობ რომ ყველაფერი მთელი გულით და სულით გავაკეთო. და სწრაფად დაბადებული იდეა სწრაფადვე მოაყარაჭინეთ. კიდევ რა იდეები გებადება საქმის პარალელურად? რა სახით გამრავალფეროვნდება კარაველა? კარაველა ალბათ კარვები აუცილებლად ანუ დაიხვეწება რაღაც რაღაცები ანუ ხელნაკეთი რაღაცები კიდე ანუ მინდა რომ ისერებით მოვრთო რაღაცა ისეთი იყოს ოღონდ აუცილებლად ფიქრობ ბავშვების უსაფრთხოებაზე და არ მინდა რომ ისეთი იყოს ანუ სათამაშოებსაც კერავი ნაჭრებისგან მაგრამ მინდა რომ რაღაცა ღილით თვალი გაუკეთო და მე ვფიქრობ რომ შეიძლება ღილი ბავშვმა მოაძროს და გადაყლაპოს და ამიტომ ვიგი თავს ვიკავე ყველაფერს რაც გავაკეთებ იქნება აუცილებლად ბავშვებისთვის და უსაფრთხო რაც თავარია იმიტომ რომ პირველს ჩემი შვილები ტესტავენ ხოლმე და ვიცი რა რაზე წავსვლელები არიან. ამიტომ ისე ანუ სწავლობ და მინდა რომ რაღაცა ბავშვების ხაზი გავაკეთო, რაღაც ლამაზ-ლამაზი რაღაცები შევუკერო, გავუკეთო ხელითაც და ასე შემდეგ. პარალელურად სწავლობთ კიდეც ბარბარე როგორც ვთქვი? კი, სწავლობ სახელმწიფო დაფინანსებით საზოგადოებრივ კოლეჯ მერმისში, სამკერვალო საქმიანობაზე. უკვე ერთი წელია და რა ძალიან კმაყოფილი ვარ და რა მოუწოდებ ყველას ვისაც ანუ ასაკი შეუძღოდავია რაც თავარია კურსელები მყავს რა 1.48 წლის 59 წლის და აი ძალიან კარგია მართლა ძალიან კაი გარემოა სწავლა რაც თავარია ანუ ძალიან მოთხოვნადი და ჩართულობა მაღალია ბევრი ჯგუფელი ყავთ ამ მიმართულებაში კი კი ახლა არ ვიცი, აი ეს გადატვირთული სამუშაო გრაფიკი ჩვენ პრინციპში დავარგვიეთ იმით რომ ქალების ნარატივში მოგიწევთ. ხო, დღეს ვაცდენ და იმედია ვაპატი. შეუძლებელია რომ არ გაუზიაროთ ის მაგალითი, რომელიც ბარბარეს აქვს ნამდვილად დამწყებ ბიზნესმენებს, არამხოლოდ ბიზნესმენებს, იმ საქმიანობის წარმატების წარსამართად, რომელიც არჩეული აქვს უკვე ნებისმიერ ჩვენთაგან. არის თუ არა თქვენი ბრენდი განსაკუთრებული ნიშა საქართველოში თუ ხვდება მსგავსი პროდუქცია და როგორია სოფლიო მაგალითები? ანუ 2 წლის წინ შევკერეთ ბავშვებისთვის კარავი машин, როცა დავდე ინსტაგრამს, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და იმის მერე გამოხმაურების მერე მოვიძიე, მოვიკვლიე ბაზარი, როგორც იტყვიან და არავის არ ქონდა მსგავსი რაღაცა შეკერილი და ვიფიქრე რომ მეთქი რატომაც არ ავცდი და სხვებსაც გავახარე თქო სხვა ბავშვებსაც და მე რო დავიწყე, ანუ შარშან ზაფხულში გავუკვე გასაყიდა დრო შევკერეთ კარვები, მე რე უკვე გამოჩნდა კონკურენტები ესე ვთქვათ, როგორც ცირედი სახით, იმიტომ რომ ანუ ვინც ბავშვების ხაზით რაღაცებს აკეთებ და ინტერნეტიდან აღებული რაღაც კარვების ფოტოები დადეს და შესთავაზეს მომხარებელს რომ აი ჩვენც თანაც შეგიძლიათ მსგავსი შეგვიკვეთოთ მაგრამ არ ვიცი რამდენად განვითარდა მაგათი ბიზნესი ამ კუთხით იმიტომ რომ მამოტივირებელიც არის კონკურენცია ბაზარზე კი რომ ჩვენ ხარისხი არ დავაგდო და უფრო მოტივირებული უცხოელები რამდენად აქტიურობენ პროდუქციის შეკვეთისას როგორ ხდება საერთოდ რეალიზაცია უცხოელებს არავის შეუკვეთიათ
მაგრამ მქონია ორი შემთხვევა, ქართველმა ბებია და ბაბუამ წაუღეს გერმანიაში, ახალ ვაგზავნი ნიუ-იორკში. Ანუ როგორც ხდება ხოლმე ქართველებს ეს ჩვენი ხელსაქმე და ნამუშევრები, ყოველს გონია რომ აი ამის გაკეთებას რა უნდა ჩვენ ხო ყველაფერში მაგრებიართ. Და უცხოელები, ხო, ნუ უცხოელები უფრო აფასებენ ხელსაქმეს და ნუ თანხითაც რა თქმა უნდა მეტად მეტი. Მე ვფიქრობ უცხოეთში ძალიან დიდ წარმატებას მალევე მიაღწევთ საქართველოშიც უცხოეთის წარმატების შემდეგ. ან მანამდე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მანამდე სატელევიზიო პლატფორმა სწორედ იმას ემსახურება რომ მაგალითები გავიზიაროთ, გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა ვიამაყოთ იმ მნიშვნელოვანი წარმატებული ნაბიჯებით რომელიც გვაქვს და გავაზიაროთ უკვე არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანას, შერმით საზღვებს გარეთაც. ცხადია. Რა მასალას იყენებთ პარპარე? Მე უკვე დეტალიზაციაზე გადავალ თუ შეიძლება. ჩემი კარვები ყველანაირად უსაფრთხოა პატარებისთვის, ქსოვილი რისგანაც კერავ არის ბამბის ქსოვილი და ტილოს ქსოვილი, ორივე ნატურალურია, ორივე სუნთქავს. სიმყარისთვის ანუ ხე არის, ანუ ჯოხი, ჩოულებელს ჯოხები არის ხის და სირბილისთვის ვიყენებ ანტიალერგიულ სინთიბონს, რითიც ბალიშებს და ანუ ძირთასამამლეებს ვაურბარებ. ბარბარე, წარმოუდგენლად მეჩვენება ამდენი საქმის შეთავსება ერთი ადამიანისთვის. ამდენი შეკვეთის ფონზე, არ ვიცი, ძალიან რთულია, თუმცა ისე აქვს ბარბარეს ხელი გაწაფული, უფრო რომ კარვების გორადგება ერთი ხელის მოსმით. რამდენი დრო მიაქვს თქვა თითო კარავის შექმნას და ზომა თუა სტანდარტული? ზომა სტანდარტული დაწესებული მაქვს, მე მოკლედ 100-120 კერავ ლეიბს, ანუ სტანდარტულ ლეიბს და შემდეგ ნუ კარავს შლით ხოლმე, მაგრამ მიკვეთავენ უფრო დიდსაც, ამისაც სამი პატარა ყავს, 4 ყავს და ნუ ზომაში გაზრდა პრობლემა არ არის ხოლმე, ანუ მაგასაც ვაკეთებთ ხოლმე. თუმცა მეტი დრო მიაქვს, რა თქმა უნდა, უფრო მეტი დრო მიაქვს, რა თქმა უნდა, უფრო შრომატევა. აი, როგორ ახერხებ, როგორია დღის რეჟიმი? სწავლა, ოჯახი, ორი არაჩვეულებრივი ბავშვი, ბავშვების დაბინავება ბაღში, შემდეგ კოლეჯში გავრბივარ და როცა დავბრუნდები სახლის საქმეს და მე ალბათ ნუ ღამეების გატანება მიწევს ხოლმე. ალბათ თუ დაწესებული ხარ, ღამეების გატანება გიწევს. და მეუბნები მეხმარება ძალიან დიდი მადლობა მას, ანუ საჯარო ჩვენ სპადლობას გადავხდით კეთილი საქმისთვის დახმარებას. მაღაზიის შექმნას არ გეკმაოთ ბარბარე? მაღაზიას ვერ დავარქვი, მინდა რაღაც სახელოსნოს ტიპის შექმნა, იქვე ვიმუშაო და იქვე მქონდეს შოურუმის მსგავსი რაღაც, რასაც ჩემ კარვებს იქნება თუ ხელნაკეთი ნივთები, რაც კი გამიკეთებია და გამიჩუქებია და კიდევ აპირებ გაკეთებას, ყველაფერი რომ გამოფიდა და თან გავყიდოთ. თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი რა არის? ჩემი პირველადი პროფესია არის სამედიცინო კოლეჯი დავამთავრე და ექიმი ბიზნესმენი. ხო, მე და უფრო ესე ვიტყვით, მაგრამ რაღაცა მაგ. თუმცა მას შემდეგ ძალიან ბევრი სასწაული აღმოაჩნდა. შეიძლება. კი, ანუ სულ მუშაობდი სტუდენტობიდან დაწყებული, ანუ ჩემი პატარა საფეხურიდან დაწყებული, მართლა ბოლოს ვიყავი საკანცელარიო ფირმაში, დირექტორის წარმომადგენელი ვიყავი, კი, მენეჯმენტში. თქვენს გულს სუსტ ნამდვილად ვერ დავარქმევ ბარბარე. სულ ტყუილად თქვით, სუსტი გული მაქვსო. ერთი თამაში საბანკო საქმე, ფინანსები, მენეჯმენტი და ბიზნესი, რა თქმა უნდა, ხახოს არის. მედიცინა და ბიზნესი ცოტჯერ ძალიან ბევრი სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებიც, რომელიც შემდეგ წარმატებულია ბიზნესშიც, მათ შორის. ბარბარე, ერთი თამაში სტუდიაშიც მოვიფიქროთ, რა იქნება, რა იდეა დაგვებადოს. აი შეგვიძლია სამომავლო სტუმრობის დროს მოვიფიქროთ, მანამდე ვიფიქროთ და ვითამაშოთ პირდაპირ ქალების ნარატივის სტუდიაში. რა არის უახლოესი ნაბიჯი და სამომავლო გეგმა, რომელიც აუცილებლად უნდა მოვიკითხო მომდევნო სტუმრობისას? უახლოესი ნაბიჯი ალბათ ის, რომ ჩემი კუთხე მქონდა ძალიან მინდა, ეხა სახში ვაკეთებ ამ ყველაფერს და მირეკავე ხოლმე და მაღაზია გაქვს, სად ვნახოთ და სად მოვიდე და ვეპატიჟები ყველა სახში. რა კარგია, ფინჯანი ყავაზე ბარბარესთან. ის სიამოვნებით და ის რა ქვია, ანუ პირობები რა, მინდა რომ შევიქნა უფრო უკეთეს გარემო, სავარაუდოდ რაიმე ფარც მოვიძიებ და გავაკეთებთ ჩვენ სახელოსნოს. ასეც იქნება სახელოსნოს მოლოდინში, სულ მალე მოვიკითხავ სხვათაშორის ამ შედეგს და აუცილებლად განვიხილოთ უკვე ქალების ნარატივში იმ შედეგს, რომელიც დაისახეთ მიზნად და ბარბარე დაისახავს მიზნად, რა ვიცი, ყოველთვის აღწევს თავის მიზანს. უღმესი მადლობა მომზადებისთვის, მნიშვნელოვანი მაგალითის გაზიარებისთვის, წარმატებებს გისურვებთ საქმიანობაში. ბარბარე გალდავა, სტარტაპის კარაველა დამფუძნებელი, რომელსაც კიდევ სხვადასხვა მიმართულება ჰქონია შეთავსებული ცხოვრებაში და კიდევ მრავალ შეითავსებს და კარაველას წარმატებასაც აუცილებლად მოვიკითხავთ ჩვენს პროექტებში.